ისტორიული დღეას სამხედრო ჩtildeoit კორეისთვის პირველად 53 წლის შემდეგ 1953 წლის შემდეგ ოფიციალურ დონეზე შეხვდნენ ეს ადამიანები სამხრეთ კორეაში და ამ ისტორიულ შეხვედრაზე და არა მარტო ისტორიულ შეხვედრაზე უნდა ვესაუბროთ გიორგი მალაშვილს, ქართულ ევროპული ინსტიტუტის ხელმძღვანელს და გავიგებთ თუ რა ისტორიული ფაქტი იყო და რაზე იყო დაფუძნებული ეს ყველაფერი. მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად ჩართულ. საღამო მშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. კი ბატონო, სანამ უშუალოდ თემას დღევანდელ შეხვედრაზე ვისაუბრებთ, მოკლე ისტორიული ექსკურსი რომ გავგიკეთოთ, როდის დაიწყო დაძაბულობა და რა იყო ამ დაძაბულობის თავარი მოტივი? საღამოშვიდობის, უბრალოდ ყოველთვის ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. დიახ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის კორეის ნახევარკუნძულისთვის, იმიტომ რომ დღეს ფაქტობრივად დაიწყო სამშვიდობო პროცესი ორ კორეულ სახელმწიფოს შორის. ეს სახელმწიფოები არის დასახლებული ერთი და იმავე ერით. ისინი არ განსხვავდებიან არც ენით, არც ისტორიით, არც კულტურულად. უბრალოდ ისე მოხდა, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც საბჭოთა კავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაიყვეს ნახევარკუნძული, ჩრდილოეთში შევიდა საბჭოთა კავშირი და იქ დამყარდა კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელობა, ხოლო სამხრეთში შევიდნენ ამერიკელები და ნელ-ნელა სამხრეთ კორეაში ჩამოყალიბდა კონსოლიდირებული თანამედროვე სახელმწიფო, რომელშიც პოლიტიკური ინსტიტუტები მუშაობენ, ხოლო ეკონომიკა არის მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი. ყველაფერი ეს დაიწყო, რა თქმა უნდა, მეორე მსოფლიო ომის შედეგად. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იყო ომი ორ კორეას შორის 1950 წლიდან. ამ ტერიტორიაზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი დაძაბულობა, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ დაიწყო 1957 წლით, როდესაც ჰარი ტრუმენმა გამოაცხადა კომუნიზმთან ბრძოლის დოქტრინა. დიახ, დღიდან ნახევარკუნძულზე არის დაძაბულობა კომუნისტებს ჩრდილოეთით და დემოკრატიულ სამხრეთს შორის. დიახ, საინტერესოა, ჩვენ თქვენც ასევე ახსენეთ, რომ ამერიკასა და საბჭოთა კავშირს შორის იყო, შეიძლება ითქვას, ამ განაწილება ამ ტერიტორიების. აი, ამერიკის როლზეც რო ვისაუბროთ, ამერიკის ჩარევის გარეშე როგორ განვითარდებოდა სიტუაცია და თვითონ რა შეცვალა ამერიკამ ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეას ურთიერთობას შორის, თქვა რა? ანუ დევანდელობაში. დიახ, რა როლი ითამაშა ამ შემთხვევაში? ამერიკის შეერთებული შტატების როლი არის უმნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის სამხრეთ კორეის უსაფრთხოების ყველაზე მნიშვნელოვანი გარანტორი. ამერიკასა და სამხრეთ კორეას არსებობს ეგრეთ წოდებული ორმხრივი თავდასხმის ხელშეკრულება, რომელიც გულისხმობს, რომ თუ სამხრეთ კორეაზე იქნება თავდასხმა, არა მნიშვნელობა რომელი ქვეყნის მიერ, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები იმწამსვლელ უწევენ მას ყველანაირ საჭირო დახმარებას. იქნება სამხედრო, იქნება ეს ეკონომიკური თუ ჰუმანიტარული. ეს ხელშეკრულება ამერიკელებს რეგიონში აქვს ასევე იაპონიასთან და ასევე სხვა ფრეიმვორკის ფარგლებში, მათ ახლო მოკავშირეებთან, ავსტრალიასა და ახალ ზელანდიაში. ანუ მარტივად რომ ვთქვა, ამერიკის გავლენა სამხრეთ კორეის უსაფრთხოებაზე არის უმნიშვნელოვანი. 53 და 50 წლიდან, იმიტომ რომ 53-ში ის დასრულდა, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა და ამერიკის შეერთებული შტატები იყო მშვიდობის ხელშეკრულების მონაწილეები, შესაბამისად მათ გარეშე რეგიონში თითქმის არაფერი არ ცხდება. და დღესაც სხვათა შორის ერთ-ერთი რაზეც შეთანხმდნენ ორი ქვეყნის ლიდერები, კიმი და მუნი, იყო სწორედ ეს, რომ განახლება ორმხრივი, სამმხრივი ან ოთხმხრივი ფორმატის. სამმხრივი იქნა გამომდინარე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და სამხრეთი გადაჯაჭვული არის, ისინი უნდა აღვიქვათ როგორც ერთობლიობა, და ოთხმხრივი იქნა გამომდინარე, რომ არსებობს ასევე ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, რომელსაც საკუთარი ინტერესები აქვს და რომელიც ასევე ამ ეტაპზე დაინტერესებული არის ამ ნახევარკუნძულზე მშვიდობის დაპარებით. დიახ, გიორგი, ჩვენ როგორც ვიცით და მაყურებელსაც უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, თქვენ საკმაოდ პერიოდი ცხოვრობდით სამხრეთ კორეაში. საინტერესოა, თქვენი ყოფნის პერიოდში როგორ იყო დამოკიდებულება ამ ორ ქვეყანას შორის? თქვენ ახსენეთ, რომ ისინი ერთი რასის წარმომადგენლები არიან, ერთნაირად საუბრობენ, ერთნაირი კულტურა აქვთ, მაგრამ როგორც ხედავთ, სულ სხვადასხვანაირი პოლიტიკური მოწყობა ამ ორ ქვეყანას შორის. საინტერესოა, თქვენ როგორ თქვენი ყოფნის პერიოდში როგორ იყო მათი დამოკიდებულება, თუნდაც სამხრეთ კორეელების, ჩრდილოეთ კორეელების მიმართ, და ასევე საინტერესოა, რომ მოლოდინი თუ იყო დღევანდელი დღის იმ პერიოდში, როდესაც თქვენ იმყოფებოდით?
დიახ, მე ვცხოვრობ საკმაოდ დროის დიდი პერიოდის განმავლობაში სამხრეთ კორეაში, თუმცა ნამდვილად არანაირი მოლოდინი გაერთიანების ან იმისი, რომ ჩრდილოეთ კორეის ლიდერი გადმოვიდოდა დემილიტარიზებულ ზონაზე, შემოვიდოდა სამხრეთ კორეაში და გამართავდა იქ მოლაპარაკებებს, არ იყო. ეს არის სრულიად ახალი გეოპოლიტიკური რეალობა, რომელიც შესაძლებელი გახდა დონალდ ტრამპის პოლიტიკის შედეგად. მან მოახერხა ჩინეთის, ჩრდილოეთ კორეის და სამხრეთ კორეის დარწმუნება იმაში, რომ თუ ჩრდილოეთ კორეის რეჟიმი გააგრძელებდა ბირთვულ იარაღზე მუშაობას, შესაძლებელი იყო ჩრდილოეთ კორეაზე დარტყმა. დიახ, გიორგი, თქვენ ბრძანეთ ზუსტად ისიც, რომ ამ შემთხვევაში, ოდესაც საქმე გვაქვს ამ ორი, თქვა, ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის ურთიერთობაში, სამხრეთ კორეასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატებიც უნდა მოვიეზრო, თუნდაც იმის ფონზე, როგორც თქვენ თქვით, ტრამპის განცხადება არაერთი, აი, რამ გამოიწვია უშუალოდ ამ ურთიერთობის დათბობა? მიუხედავად იმისა, ტრამპს არაერთი ტვიტი ჰქონია ტვიტერზე და ერთ-ერთი იყო თუნდაც ისიც, რომ ასე ჟღერდა, მე უფრო დიდი ღილაკი მაქვს, რომელიც მუშაობს. აი, ამ ურთიერთსაპირისპირო განცხადების მიუხედავად, ის ვითარება, რომელიც ჩვენ დღეს მივიღეთ, კერძოდ პან ჯუმონის დეკლარაცია მშვიდობის აყვავების და კორეის ნახევარკუნძულის ერთიანობისთვის, როგორ მიიღწა ზოგადად? მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაც ადრე იყო. ტრამპის და ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლების ურთიერთობა ძალიან საინტერესო არის. ტრამპმა არა მარტო ღილაკები დაატოლა, მარტივად რომ ვთქვათ, მან პირდაპირ უწოდა ჩრდილოეთ კორეის ლიდერს გიჟი. მაკეინი კიდე უფრო მკაცრი იყო, მან დაუძახა მას გიჟის უკანა. შესაბამისად, ამის მიუხედავად ეს მოხერხდა. მოხერხდა რა? პირველი, მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეამ დაამყარა ტოტალიტარული, აბსოლუტური რეჟიმი საკუთარ ნახევარში, მათ არ სურთ პირდაპირ დაპირისპირებაში შესვლა. მათ ძალიან კარგად ესმით, რომ ომის შემთხვევაში, მიუხედავად მილიონ ნახევრიანი ჯარისა, მიუხედავად ატომური იარაღისა, ჩრდილოეთ კორეას არანაირი შანსი არ აქვს. მათი შეიარაღება არის მოძველებული, ძალიან ბევრი რაღაცა მართლა წარმუშაობს, მათი რაკეტების ბრძოლის უნარიანობა ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას სამხედრო ექსპერტების მხრიდან. შესაბამისად, არანაირი შანსი პირდაპირების შემთხვევაში მათ არ აქვს. მოკლედ, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, შეიძლება ვთქვათ, რომ ჩრდილოეთ კორეამ უკან დაიხი. ასევე საინტერესოა, თქვენ ახსენეთ ტოტალიტარული მართველობა და მე ისე უბრუნდები თქვენი იქ ცხოვრების პერიოდს და ძალიან მაინტერესებს, რამდენად შესაძლებელია, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად თავსებადია ჩრდილოეთ კორეის ტოტალიტარული რეჟიმის და რადიკალურად განსხვავებული სამხრეთ კორეის პოლიტიკის თანაცხოვრება ერთმანეთთან და იმ რეჟიმის, რომელიც ჩრდილოეთშია, სამხრეთ კორეულთან მორგება, ან პირიქით გადა, ან ჩრდილოეთ კორეული პოლიტიკის სამხრეთ კორეულზე გადასვლა, რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ის და დამთვალი ურთიერთობა შესაბამისად გაგრძელება და ასე შემდეგ? თანაცხოვრება სრულიად არის შესაძლებელი, იმიტომ რომ 70 წლის განმავლობაში ეს ორი ქვეყანა თანაცხოვრობდა, ომი არ ყოფილა. ხო, მაგრამ ჩვენ დავინახეთ ორი სხვადასხვა მიმართულებით განვითარებული ორი კორეა. კი, ორი კორეა ისევე როგორც აქამდე არსებობდა ორი გერმანიის მაგალითი. ორი ქვეყანა, რომელიც სრულიად სხვადასხვა მიმართულებით ვითარდებოდა, თუმცა საბოლოო ჯამში მოახერხეს გაერთიანება. დღეს კორეის გაერთიანება დღის ეს რიგში არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ორივე ლიდერმა გააჟღერა დეკლარაციის დონეზე საკუთარი სურვილი, სურვილის იქით დღეს ჯერჯერობით ამას საუბარი ზედმეტია. დიახ, გიორგი, თქვენ თქვით ასევე გიგამაც უბრალოდ თქვა ის, რომ თქვა მართლობის სხვადასხვა სისტემა აქვს ორივეს, ასევე ჩრდილოეთ კორეის ლიდერის მართლობა და ზოგადად მისი სტილი, როგორც ის ახორციელებდა, თქვა, შეიძლება ითქვას, ესე დიქტატურას მთელი მსოფლიოსთვის არის ცნობილი და ის კი შეელევა ამ ძალაუფლებას, რომელსაც ფლობს და როგორ შეიძლება, რა ვითარება შეიძლება მივიღოთ რეალურად ამ ორი სახელმწიფოს გაერთიანების შემთხვევაში? როგორც გითხარით, გაერთიანებაზე ჯერჯერობით საუბარი არ მიდის. გაერთიანება შეუძლებელი არის კიმების რეჟიმის დამხობის გარეშე და ყველაფერი, რასაც კიმი დღემდე აკეთებდა, იყო მიმართული საკუთარი რეჟიმის შენარჩუნების გარეშე. მათ შორის დღევანდელი ქმედებები, დათმობა მიზნად ისახავს კიმების რეჟიმის სიცოცხლის უნარიანობის გახანძრებას. დიახ.
კი, მაგრამ აი საინტერესოა თანამედროვე მსოფლიო როგორ შეეგუება, ხედავთ რომ პოზიტიური გამოხმაურება მოყვა დღეს ამ ორი ქვეყნის ხელმძღვანელი შეხვედრას, მაგრამ როდესაც ვიცით რომ თანამედროვე მსოფლიო არ ეგუება ზოგადად დიქტატურას, აი როგორ წარმოგიდგენიათ ამ დიქტატურის კიდევ დიდი ხნით გაგრძელება, თქვენ ახსენეთ რომ ეს იყო მისი მთავრობის გახანგრძლივების მცდელობა, მსგავსი ტიპი შეხვედრები, მაგრამ აქვს ამ ყველაფერს სამო პერსპექტივაში რაიმე შანსი რომ მსგავსი ტიპის დიქტატურა და თანამედროვეობა ერთმანეთთან ტანდემში იყოს. კაცობრიობის ისტორიაში ჩვენ არ გვაქვს იმის შემთხვევა, როდესაც დიქტატურა უდესმე გაგრძელებული იყო უსასრულოდ. საბჭოთა კავშირი ყველაზე დიდი მცდელობა ტოტალიტარული და დიქტატორული სახელმწიფო შექმნისა ისიც კი როდესაც დაემთხვა. უნებრივია, კიმების რეჟიმი ვერ შეძლებს სამუდამოდ ჩრდილოეთ კორეელი ერის დამონებას. ოდესმე აუცილებლად რაღაცა მოხდება, რაღაცა კატაკლიზმი, რომელიც გამოიწვევს ცვლილებებს ჩრდილოეთ კორეაში, მათ დემოკრატიზაციას, პოლიტიკური რეჟიმის ლიბერალიზაციას, მაგრამ ჯერჯერობით, როგორც მოგახსენეთ, სამწუხაროდ ეს არ დგას დღის წესებში. დიახ, გიორგი, ჩვენ თქვით ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელობის შესახებ, ჩინეთის შესახებაც, თუმცა ეხლა უნდა გადავიდეთ რუსეთის ფედერაციის ინტერესებზე. თითქოს და ამ პროცესებში რუსეთის ფედერაცია და რუსეთის მთავრობა შეიძლება ითქვას, რომ გადგა განს მსგავსი მისი ნაბიჯები რაზე მეტყველებს თქვენი აზრით და სამომავლოდ რუსეთის მონაწილეობა ამ პროცესებში როგორ წარმოგიდგენიათ? 80-იანი წლების შემდეგ რუსეთის გავლენა აზიის რეგიონში არ ძალიან მნიშვნელოვნად შეცვლილი. პირველი ეს იყო გამოწვეული თვითონ რუსეთის უნარიანობის შეცვლილებით 80-იანი წლებში, არავის არ ეცალა რუსეთის გავლენისთვის. ამ გამოწვევა ჩრდილოეთ კორეის უდიდესი ეკონომიკური უკუსვა, იქ იყო შიმშილობა, მილიონობით ადამიანი დაიღუპა შიმშილისგან. მოგვიანებით ამას დაემატა ჩინეთის ეკონომიკური და პოლიტიკური როლის ზრდა რეგიონში. შესაბამისად, რუსეთის შესაძლებლობები და რესურსები დღეს იმ რეგიონში არის მნიშვნელოვნად შემცირებული. ამავდროულად ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ რუსეთს უბრალოდ ამ ეტაპზე დიდად კორეისთვის არც არ. ისინი არიან დაკავებულები უკრაინაში, იქ მიმდინარე კრიზისით. რუსეთის საგარეო პოლიტიკა ცდილობს ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპის ქვეყნებთან არსებულ სანქციების ომში რაღაც ნაბიჯების გადადგმას, რომ შეამსუბუქონ ის სანქციების წნეხი და ამას სულ რამდენიმე დღის წინ დაემატა სომხეთის ამბები შეტანაც რუსეთს უბრალოდ. ანუ თქვენი აზრით რუსეთს არცალია, რუსეთს სხვა პრობლემები აქვს, მაგრამ შეიძლება ერთი დღე რუსეთმა ამ ყველაფრისთვის მოიცავოს, აი თუ მოიცავა რა პროგნოზები გაქვთ თქვენ, რა როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, აქვს თუ არა რუსეთს აიმე ბერკეტი იმის, რომ ჩაერიოს ამ ორი სახელმწიფოს დამთავრ ურთიერთობაში? დღევანდელ სამყაროში კორეის ნახევარკუნძულზე და ზოგადად რეგიონში გაცილებით მეტი გავლენა აქვს ჩინეთს, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ ყველაფერში. რუსეთი რომს ჩაერთოს, მისი გავლენა იქნება ძალიან მცირე და გაცილებით შემცირებული ვიდრე მათ შორის კორეის ომის დროს. კორეის ომის დროსაც კი, მაშინ როდესაც საბჭოთა კავშირი თავისი ძალაუფლების პიკზე იყო, ძირითადი როლი ამ კონფლიქტში და ომის დროს შეასრულა არა საბჭოთა კავშირმა, არამედ ჩინეთმა. იგივე მოსაუბრელი არის დღესაც. ანუ ეს რეგიონი დღეს რუსეთისთვის არ არის პირველადი მნიშვნელობის. ის ცდილობს საკუთარი გავლენების შენარჩუნებას უკრაინაში, კავკასიაში, ცდილობს ურთიერთობების დაალაგებას ევროპასთან, ამერიკასთან და უბრალოდ ნაკლებად მოსაუბრელი არის, რომ მან მოიცალოს ამ რეგიონს. დიახ, გიორგი, საინტერესოა ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, საინტერესოა ისიც, თუ ჩრდილო კორეამ უარი თქვა ბირთვულ პროგრამაზე, აი ამ შემთხვევაში ჩვენ მსოფლიოში როგორ პოლიტიკურ დღის წესრიგს მივიღებთ და კიდევ ერთ დავამატებდი და კითხავდით, შემდეგი შეხვედრა უკვე უშუალოდ დონალდ ტრამპსა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერ შეხვედრა იმართება და აი ამ შეხვედრისგან თქვენ რას ელოდებით, რა იქნება ძირითადი განსაზღვრული თემა? მთავარი თემა იქნება ნახევარკუნძულის დენუკლეარიზაცია, ანუ ატომური იარაღის ან განადგურება, ან ჩაბარება. თუმცა ამ ეტაპზე რთული არის იმის თქვა, რამდენ წარმატებული იქნება ეს ნიბი. ნუ მოლოდინი მაინც შეიძლება თქვათ, რა შეიძლება, რა წინაპირობა აქ არის მოლოდინი იმის, რომ ეს ყველაფერი დადებითად გადაწყდეს? მთავარი შეკითხვა აქ არის რა უნდა ჩრდილოეთ კორეას. დღეს ჩრდილოეთ კორეის რეჟიმის მთავარი ამოცანა არის ამ რეჟიმის შენარჩუნება იმ სახით, რომელიც აქვს დღეს. ამ შენარჩუნების ერთადერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი გზა არის ატომური იარაღის შენარჩუნება.
ჩრდილოეთ კორეა სხვადასხვა ძალიან კარგად იცნობს დღეს მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებსა და სიტუაციას. მათ ისინი კარგად ხედავენ რა დაემართა იმ ორ ქვეყანას, რომელმაც უარი თქვა ატომური იატაკზე. ეს ორი ქვეყანა არის ლიბია, ერთის მხრივ, სადაც გადახდა რეჟიმი საბოლოო ჯამში დაემხო, მეორე კი უკრაინა. რომელმაც უარი თქვა საკუთარ ატომური იარაღზე, რომელიც მას მემკვიდრეობით ერთო საბჭოთა კავშირისგან, და ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი მათ შორის იყო უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის ერთიანობის გარანტორი სახელმწიფო, დღეს უკრაინა ვერ აკონტროლებს საკუთარ ტერიტორიის დიდ ნაწილს, ხოლო ყირიმის ნახევარკუნძული პირდაპირ არის ანექსირებული გარანტორი სახელმწიფოს მიერ. ანუ ჩრდილოეთ კორეას კარგად ისმის, რა შეიძლება მოყვეს ატომურ იარაღზე უარის გასაგებია. და ბოლო კითხვასაც მე დაგისვებთ ივანესთან ერთად, საინტერესოა, გვაქვთ ეს გეოპოლიტიკაზე ვისაუბრეთ, ჩრდილოეთ კორეის დათბობრივ ურთიერთობაზე, მაგრამ ალბათ ყველაზე მთავარი ამ ყველაფერში არის ხალხი, რომელიც ცხოვრობს ჩრდილოეთ კორეაში, და ჩვენ ძალიან ბევრი ვიდეო გვაქვს ნანახი, ძალიან ბევრი წაგვიკითხავს იმის შესახებ, თუ რა პირობებში უწევს ამ ადამიანებს ცხოვრება ჩრდილოეთ კორეაში. საინტერესოა, აი მსგავსი ტიპის შეხვედრები, მსგავსი ტიპის დამთვარი ურთიერთობები თუ იქონიებს ჩრდილოეთ კორეაში მცხოვრები ადამიანებზე დადებითად. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ისეთი კანონი არის იქ, რომელიც ადამიანურ ცხოვრებას, ადამიანურ პირობებსთან შეერთავსებაში არ არის. ამ თემაზე რადგან საუბრობთ, ჩრდილოეთ კორეაში არ არის ინტერნეტი. ყველა გაზეთი, ტელევიზია, ნებისმიერი ინფორმაციის წყარო კონტროლდება კომუნისტური პარტიის მიერ, შრომელთა მუშათა პარტიის მიერ. შესაბამისად, ის რომ ჩრდილოეთ კორეელები მიიღებენ ინფორმაციას ამ შეხვედრის შესახებ, სადავოა. ისინი მიიღებენ ზუსტად იმას, რაც სურს რეჟიმს, რომ მათ მიიღო. რაც შეეხება ადამიანებს, ჩრდილოეთ კორეის რეჟიმი, როგორც მე აღნიშნე, არაერთხელ არის ტოტალიტარული დიქტატურა. დღეს ჩვენ ჩრდილოეთ კორეაში ხვდებით ადამიანის ღირსების ისეთი საშინელი შეურაცხყოფის ფაქტებს, როგორც არის მაგალითად კასტური სისტემა. იქ არსებობს პირდაპირ მოსახლეობა არის დაყოფილი რამდენიმე კასტა. პირველი კასტა, ვინც არიან პარტიული მუშაკები და ჯარისკაცები, რომლებსაც აქვთ უფლება იცხოვრონ დედაქალაქში, სხვების განსხვავებით. მეორე არის თქვა სოფლის მუშაკები, რომლებსაც არ აქვთ უფლება დედაქალაქში შესვლისაც კი. და ყველაზე დაბალი კასტა არის ჯერ კიდევ იაპონიის ოკუპაციის დროს, ანუ საუბარი არის 1950 წლამდე მიმდინარე მოვლენებზე, მათ შთამომავლებზე, და საუბარი არის იმ ადამიანებზე, ვინც თავის დროზე, აი ამ 50-იან წლებში იბრძოდნენ კიმების წინააღმდეგ. ზოგადად სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეა არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანა სხვადასხვა პოლიტიკური რეჟიმის ქვეშ. სამხრეთი ჩვენ ვნახეთ განვითარდა დემოკრატიის მეშვეობით, ჩვენ ვნახეთ, რომ სამხრეთის ეკონომიკური განვითარება დიდწილად ეფუძნებოდა სწორედ დემოკრატიული ინსტიტუტების მუშაობას, ხოლო ჩრდილოეთში ჩვენ ვხედავთ ტოტალიტარიზმს, ჩვენ ვხედავთ ადამიანის უფლებების განადგურებას, გათელვას, ჩვენ ვხედავთ რეჟიმს, რომელიც დიქტატორი არის, აბსოლუტურად უფლებამოსილი, მას შეუძლია გააკეთოს სრულიად რაც უნდა. მან პირადად გამოუტანა სასიკვდილო განაჩენი 350 ადამიანს საკუთარი მმართველობის პირველ 5 წელიწადში, მათ შორის მან დახვრიტა საკუთარი ბიძა. ეს ისტორიები ჩვენ ძალიან ბევრ საიტზე, ძალიან ბევრ გამოცემაში წაგვიკითხავს. ბატონ გიორგი, სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ცოტა დრო და უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა უნდა გითხრათ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და გვესაუბრეთ ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაზე. წარმატებები მინდა გისურვოთ.